ვითამაშოთ ახლა მედაშე. აუ ხო მაინტერესებს რომ. კარგი თამაში მაქვს შენთვის მომზადებული. ძნელი არა მე. არაფერი. ნახე, აი აქ არის ცხოველები. შინაური მე მოდის გარეული. ხო, მე ისე მიყვარს შენი ძაღლი. რა რა ქვია შენ ძაღლს? დუდი, დუდი, ასე რომ ჩამოკიდებული რომ ყავდა პერანგზე და ასე მიყურებდა. ერთად თვალებში მიყურებს, არ მიშებს. დუდი, ნუ აწუხებ. ინუევნება. შეაწუხა, გაიყვანე. და კიდია. და მიყურებს. საყვარელი გიჟდები დუდი. მოკლე. და რა უყო ამ? ერთი წუთი. შენ იღებ, აი ასე. ეს მხარე შენსკენ და მე მანახე, ორ ცხოველს ხედავ მარტო მე. აჰა. და ვცდილობ რომ აგიხსნა რა ცხოველია. ნამიო კომანა რა. ოკეი. ნუ თავიდან შეიძლება მარტივი იყოს რაღაც, მაგრამ მე იმედი მაქვს რომ გართულდება. ეს უნდა გამოვიცნა. ხო, უცებ, ძალიან მარტივია. ანუ პირველ სიცხებს შენ. ხა. მიდი. არ შეხედო და მანახე. არა. ამოატრიალე, თორე უკუღმავი გავაკეთებ მეც. ძალიან, ნუ ეს ძაღლია. მართალია. ანუ მე მოგიგე თუ არა არა შენ გამოიცან. კაი. ეხა მე ვიღე. ხო, მე უნდა აკეხს. როგორ მაქვს მითხარი სწორად არის? კატა. უი, მე რა მარტივია. მიდი. 20 ღრიხო რთული იყო ძალიან. ამოატრიალე. ძროხა. ძროხა. შევედი აზარტში. რომელია? როგორ არის სწორად არის? აუ ეს რომელია? ეს რა აქ? რა რო აქ? მე რა ვიცი რა აქ? ნინო მართლა არ ვიცი. ვიცი რა არის? არ ვიცი. არ ვიცი და სიტყვები არ მინდა, გააკეთე. არა, გავაკეთებ, მაგრამ ახლა ახსნი. არ ახსნი, გააკეთო უნდა თამ. კუკარიკუ! ოღონდ დიდი. უკარიკუ ოღონდ დიდი? ხო, არა. სირაქლემა? არა. სირაქლემა ლეტ 30-35. აი ეს როგორი ხმა, არ ვიცი მაგას. კუკარიკუ ოღონდ დიდი რა. კრუხი? არა. ციცარი, ქათამი? არა. ეგეთი ოღონდ ცოტა დიდი. მამალი? არა, აი ახალწელს. ვარია? დედალი? არა, აი ესე ყლაპავს მე მგონი. ინდაური? ხო, ხო, ხო. კა, მარტივად გაგეკეთებინა. ვაი, მე თავრდამე ხო. მიდი, ახლა მე უნდა გამოვიცნო. ხო. არ შეხედო. არა. ამოატრიალე? ძალიან მარტივია ეს. აი ასეა, ნახე. ვირი. კი მეუნებიან ვირივით ჯიუტი ხარო და გამომდის არაჩვეულებრივად. ახლა შენ. მიდი. კარიკუ. ეხლა უკვე ნერვებს მიშლი. არა, ეხლა მართლა, მართლა არის კუკარიკუ. ქათამი? არა. მამალი? არა, სწორია ასე. აა, ეს არ აი ეს არის. ერთი წუთი, ერთი წუთი, ნინო. ეს არის უნდა გავაკეთო არ ვთქვა. აი ესე მოდის. ლომი. წარმოიდგინე, დიდი მოდის. ხა. მარტო რქა. და ახლა შენ ინჯერია. იმედია რომ შენიც ცოტა რთული იქნება. როგორ დავიჭირო? აა, ხო. ასე სწორია? ხო, სწორია. გააკეთებ რა არის ეს? ეხლა ერთადერთი ვინც მახსენდება არის ჩემი სკოლის სასწავლო ნაწილი. ჩემი სკოლის სასწავლო ნაწილი ციცო, არაჩვეულებრივი ქალი, იმას ვერ შევადრი.
А мезобელი მყავს კიდე ერთი, ეგეც სახელს არ ვიტყვი, თორე სახში რომ მივალ დამიპადიეზდებს. ხო ასე იცოდა ციცომ, კი? ეს რა არის, ნინო, რაღაცა? ხმა არა. თევზი. თევზია? შენ ბაქო, მე არ ვიცი ხმა. აი დადის და? ა, თევზი არ დადის, დაცურავს. დადის და? ასე იყურება? ა. აუ, ხმა მართლა. აბა, ადექი და ისე გააკეთე იქნებ. ეს თავს მიკრავს თუ რა? ცხენი? არა, ცხენი რაში ვიდგავივლიდი მაშინ, ადაკი. კარგი. აცებელია? არა, კეთილი. კეთილია? ხო. ციცო, ჩემი სასწაულო ნაწილი. კეთილია, მაგრამ ესეთია რა. ა, ესეთი ამას ხალს უსვავ, ესე იგი რაღაცა მაღალია? ხო, ხო, ხო. ჟირაფი? ხო. ბიჭო, რა მაგრამ იხსნა? აუ, კაი ცუდად აქიხსენი. მაგრამ იხსენი. კი, ეხა ჟირაფს ხმა მართლა არა აქვს. ჩემთვის ვეთქო ვიღაცას ჟირაფის ხმა გააკეთეო, რაღაცას ვეთყოდი. შენ კიდე კარგად მოიქეცი.